ცოტნე დამსახურდიას წერილი ციხიდან ერთ პრეზიდენტის ვაჟის შემშლობის მიზეზებზე საუბრობს და ხელისუფლებისთან მოითხოვს მის მიმართ განხორციელდეს ეფექტური და ადეკვატური მკურნალობა ხერხემლისა და ღვიძლის დაავადებებთან დაკავშირებით. მოითხოვს ჩატარდეს სასამართლო პროცესი 2007 წელს სახელმწიფო უშიშრობის მიერ აღძრულ საქმესთან დაკავშირებით ჩაშუშობისა და გადატრიალების მცდელობის გამო, რომელიც სპეციალურად ჩემს მიმართ შეთხზეს, წერს დამსახურდია. ცოტნე დამსახურდიას მიმართ არასათანადო მკურნალობისა და მოპყრობის ფაქტებზე მისი ადვოკატები გასული დღეების განმავლობაში საუბრობდნენ. საშინაო აღსრულების სამინისტრომ კი გუშინ განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ ექს-პრეზიდენტის ვაჟის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია.